ცოტა პატარას ვისაუბრებ, სანამ ბევრი უკვე დაგაყოფს ეს. შემოდით, შემოდით. ყველას ხედავთ, რომ ინდივიდუალური კანადები გააჩნია, თავისი. რეალური სიტუაციაა, სანამ მე წინამე თვალთვალები ვარ. 57 5300 მიღება. სიმულაციურად რა ხდება ეს ყველაფერი? კონტროლო პუნქტი რეგულირება ცალკეულ მიზანზე ცესკ. დღეს ჩემთან კლასელებთან ერთად ვარ მეექვსე საარტილერიო ბრიგადაში და დღეს გავიცანით ჯარისკაცების ერთ მთლიან დღეს. ასევე ვისადილეთ მათთან ერთად, ვივარჯიშეთ სპორტდარბაზში და გავიხილეთ სხვადასხვა იარაღები. ჩემთან კლასელებთან ერთად ვიმყოფები დასავლეთის მეექვსე საარტილერიო ბრიგადაში. დღეს გავიცანით ჯარისკაცის ერთი დღის ცხოვრებას, ასევე შეიარაღებას და საბრძოლო ტექნიკას. მოხარული ვართ დღევანდელი დღით და ასევე ვფიქრობთ მომავალში შევუერთეთ ამ ძით ოჯახს. მოსწავლეებს საშუალება მიეცათ დაეთვალიერებინათ ბრიგადის ინფრასტრუქტურა, გაცნობოდნენ ჯარისკაცის საყოფაცხოვრებო პირობებს, ასევე ისადილეს ბრიგადის სასადილოში სამხედრო მოსამსახურეებთან ერთად და დაათვალიერეს გამოფენაზე გამოყვანილი შეიარაღება და ტექნიკა. მათთვის სიმულაციების კლასში ჩატარდა საჩვენებელი სწავლება. ჯერა რომ ეს პროექტი აქტიურ წვლილს შეიტანს ჯარის პოპულარიზაციის საქმეში.